დღეს საბა შეგვისრულებს ლექსს ჩაუმქრალ სანთლებს. რდებს გულში ვიბექსნიდი აჭარელი ვიყავ განა ჰოიდა ნანა ოჰოი ნანა ხარით ყავის გუდათანა შიკ ჭიკ ჭიკით მოჭიჭკული ამ სირთების ევდა თანა მიმღერია ღვინიანზე მიტირია კიდეც განა როცა ჩემი ზველთის ზვარზე ზვავიც ნაძვს და ეგვანა რო სხალთაში სხალთი ხატებს უსაპნავდნენ ყელში კანაფს ჯავარ ქედზე ჯამებს დგამდნენ ვარდი ქედზე ეკლის კარავს. ეივახ ამის შემხედვარე ნამსხვანიდან დეველ განა მთებს ტყეები ბანალივით აბურძგნოდა ობიდანა ღელე ღურდან დავეძებდი კანკალებდა ხელში დანა. გამჩენელო სხვა რა მექნა აჭარელი ვიყავ განა ოიდა ნანა ოჰოი ნანა თეთრათები უთიბე განა ხამი ყელზე ხაოხერი ბალახები შემჩა თანა თაპერანგა გადავმუხლე გზაბაწარამ დამახანა ხინოს თავში თაფლი უხილე ჩოლოქის პირს მარგლე ყანა. ჩოლოქს გაღმა გოგო იდგა გულ გუნდაი და თვალმაყვალ აი ღმერთმა რა ფერ გადმომხედა ღმერთმა რა ფერ გამახარა გოუ კისერში შეგეფუნჩხე ჩემებურა კადრე მარა. გოგო რაც ხან დააფეთა გოგო ვინც ხამ გადამალა თოხი ტარზე დაყუდებულს ცამ სიცილი დამაყარა შიგნი შევიფუფქე აჭარელი ვიყავ განა ოიდა ნანა ოჰოი ნანა წარბგახსნილი დავალ განა საქართველო ჩემო დედავ ჩემი სუნთქვა გენაცვალა ჩემი ყველა მკუხარება მწუხარებაც გენაცვალა შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ხიხაძირში კიდევ ვდგავარ შენი ჭერის სიმაღლისთვის მარადიდში ვხლიჩავ ყავარს შენი რჯულის საჯილდაოდ ზღალთას ვრეკავ ზარებს მთავარს. ერთ ძირვენახვს სულ გირგავდი კვლავ დაგირგავ დღეს და ხვალაც იდიდგულე რომ ამ ფერი აჭარელი ყავდი განა.